როდესაც იყავით საკრებულოს თავმჯდომარე, აი მაშინ თუ ინტერესდებოდით მათი პრობლემებით, ფიქრდებოდით და ან კონკრეტულ საპირებებით მიგიციათ? სანამ კენს ვიყრიდი, არ შემითავაზები, ამიტომ ეს ჩემი პრეროგატივა არ იყო, კიდე გეუბნებით, ეს არის გამგებლის აღმასრულებელი ხელისუფლების და ამიტომაც უძახით ჩემი არჩევის შემთხვევაში გადავალთ კონკრეტულ ქმედებებს. ვიდრე 1000 ეთხელ ბაზარში შეიძლება ერთხელ ფირე შეიძლება ერთხელ ფირე მაშინ გამჭირებენ და აბახენებენ. ანუ მისაზე ის არის რომ ყველა რო გამოხვედით, იმიტომ გამოხვედით რომ არჩე მოდიოდა. ძირები არჩე მოდიოდა. ისე რომ გამოხვედით, რომ გაიხედეთ არ არის ურტკები გარეთ გამოტანილი. აი ქალბატონო, ეს ხო შეიძლება არის ყველანაირი დავა. პირველ რიგში არის რაღაც დახლებული შესაქმნელი, სანამ ამ ხალხს სანამ ესენი აკარიან და მე უკვე მოსაფიქრებელია კიდევ ვიძახი სანაბარი პირობები, რომელიც ყველა სანაბარ პირობებში ჩააყენებს გარემოვაჭრებსაც და ვინ ჩიგნით არიან რა. იქნება ქალაქის ქუჩაში ანუ ამ ადგილზე. აი ვთქვათ ამ ადგილზე საუბრობთ. ეს ადგილი სადაც ეს მასიურად არის დაძრული. კი ეს არის ჩემო, რა თქმა უნდა, ეს მინიმალ ღია დახლება. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ იდეას? ღია დახლების ვერსია გააჟღერა ახლა ბატონმა? სანამ მონახავთ კონსენსუს იმ ყველასთან, რომ ასე არის და იყოს ის დახლები, რომელზეც განა ლამაზი, აი რომელიც იშლება და ბოლოს დაკეცავთ, აქვე იქნება, ეს იქნება თქვენთვის უფასო, არა იქნება გამგეობის ბალანსი. აი ჩემი მე ვფიქრობ ეს არის და დანარჩენი ერთად დავსწრებ და ეს არავინ არაპირებს არც ამათიდან ვინმე შევიწროებას. პირდებით თუ არა დღეს ამ ხალხს რომ არჩევის შემთხვევაში თქვენ არ იქნებით მხოლოდ კაბინეტში და ხშირ შემთხვევაში ანუ დაინტერესდებით მათი მე ამ ხალხს ვიდები რომ სამსახურში წეხით ვივლი, ესე რომ ყოველდღიური კონტაქტი მექნება და ხშირად დაინტერესდებით მათი. რა თქმა უნდა, აბიჭებრება მაგ ასე რომ დავალაგოთ ჩემი მაღაზიის წინა რა ფართობზე და აი თითქმის 1 მეტრა ჩემია. ტროტუარი იმისთვის არის გაკეთებული, რომ იმოძრავოს ხალხმა და ეს დახლები თქვა იქნება ლამაზი, რომელიც ამ ფასადს გაალამაზებს და ცოტა წასული სიმაღლეში. აი მაგას ვამბობ. დანარჩენი გამკერდზე საკუთრება ჩვენ ვერაფერს ვიღებთ. ექსპროპრიაციას არავინ არ აპირებს და ამიტომ ვერ გავაკეთებთ მაგას. გარემოჭრობა არ არის და ზოგი რეშოთკაზე დგას და გამოფენილი აქვს, თვითონ დგას რეშოთკაზე და გარეთ უცხოა ყველაფერი. ვიტო მაღაზიები აქვს ნაკირები გარეთ უცხოა. ეს გარემოჭრობა არ არის, აბა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არის. რამდენი ადამიანი მასაც დახარშებს? 8, 7, მეტი აღარა. თავიდან რამდენი გადმოხდა? 21. 21. აბა რა, და იქ თავიდან უკწარავდი და ხანწკლები მიუშვეს მოქალაქეებს ახანდა და ეხლა აღარაფერი? კომფორტული იყო, იმიტომ რომ მოწონდა აქ კლიენტს გადახურულში ხართო, აქ უნდა დაყიდა, მაგრამ გამოვიდა ადამიანი, სადაც ტრასაზეა ბაზრობა, დგას იქ, ყიდულობს და ბრუნდება. აქ აღარავინ არ შემოდის. ჩვენც ახლა ველოდებით სიტუაცია გამოსწორდეს, თორე ჩვენც აქედან მივდივართ უკონანი, სადაც უმრავლესობა. ჩვენც უკვე აღარ ვიხდით, მაგრამ ის კიდე არ გინდა ფისბურას უნდა ჩაფარო. რამდენ სიხდით? მე დღეში 7 ლარს, თვეში 200 ლარს. ზა ჩაჩენის როცა აირჩევენ, ეს იქნება გამგეობის ბალანსზე და მათ ექნებათ დროებით სარგებლობაში გადაცემული. არანაირი ქირა არ ექნება. აი კიდე დახლების ქირა თუ ხარ ამ ხალხმა, კარგად ყოფილა ჩვენისა. ხო, იმიტომ რომ ეს უნდა იცი. აი ეს არის ჩემი დაპირება. ეგ არის ტყუილი ბაზარი, ეს არის კერძო. არანაირი. ატყუილი ბაზარი ახლა დაიწრა ქურდულებში. ტყუილები თუ გინათ, ეგ ტყუილი სხვა არის, რომ ხალხი აყრიან იმ ხალხს შემოიყვანენ. მაღაზია საუბარია. კონსენსუსი. ხო და მე მინდა რომ დაიჯერო, გითხარით რომ იქ შეიძლება გაკეთდეს დიდი, სადაც იქნება შეღავათი, გადაიხადოთ EF-ი, რომ გათბობის, დასუფთავების და იმის ფული მაღაზია საუბარი. და იგი არ ვიცი ხო და თუმოს მე არ გენებავთ, ეს სხვა არის. თქო ეხლა ზაზა ჩაჩარიძის შეერავს თქო, ვერ გეტყვით ვერაფერს მაღაზიას დაკავშირებით. ჩემი თავის არ ჯერავს. ძალიან მაგარი ადამიანია და შეუძლია საქმის კეთება და ძალიან მომეწონა. მე ვერაფერს იმდენს ვერაფერს ვერ გეტყვით ჩემო, არ ვიცი. რა შეუძლია გააკეთოს თუნდაც თავის საქმიანობაში როგორი ადამიანია და ძალიან მაგრამ მიყვარს ეგ ბიჭი და ძალიან ყურადღებიანი. ძალიან კარგი ახალგაზრდა, რომ მეტი არ შეიძლება. მართალი პარტიიდან ხართ მერობის კანდიდატი ბორჯომში. აი ეხლა ვიმყოფებით აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე და თქვენ ალბათ იცნობთ ამ პრობლემას. თქვენ თუ გაქვთ თქვენს პროგრამაში გაწერილი ის, რომ როგორ მოაგვარებთ ამ პრობლემას, დარჩება თქვენი ხელისუფლებაში მოსულ შემთხვევაში ბაზარი იგივე ტერიტორიაზე, ანუ ეს პრობლემა ისო პრობლემად დარჩება თუ დასგეგმ
გეუბნებთ? ერთი ძირითადი რაც არის მთავარი ბაზარს თავის პრობლემა აქვს, არიან კიდე თქვათ ასე პარალელურად ის გარემოვაჭრეები არიან ქალაქის ცენტრში, იმათ კიდევ ცალკე პრობლემა გააჩნიათ. ერთი რაცა მთავარი ჩვენთვის, რომ ეს ხალხი იყოს რაღაც თანაბარ პირობებში ჩაყენებული. ბორჯომში რა ხდება? მისაღები არის თქვენთვის? მოგწონთ ბორჯომი? რო არ მოგწონს, იმიტომ მოვედი და იმიტომ გეკითხები. რო არ მოგწონთ ბორჯომი, რო იმიტომ გეკითხები. აი თქვენ გაქვთ კონკრეტული პრობლემა, თქვენ მითხარით, როგორ გირჩევნია თქვენ, როგორ მოგვარდეს? ხოლმე ჩამოდის, ესამდე დამცველებელი ჩამოდის, ერთი მუჭო ბორჯომი ბაზრად არის დაგაქცეული. ბაზარი ხედავთ ცალიელი ვარ თაკა. ანუ არა კონკურენცია. არ დაიხურა ბაზარი, არ დავეთ ეს ხუთი ადამიანი აქეთა და არ დაიხურა ბაზარი. არანუ გაგვიკეთეს ბაზარს, არანუ აგვიჩენებს ცენტრს. ძალიან ბევრი ქტირდება, ქტირდებოდა. ბატონი ჩვენი დეპუტატი რო ბრძანდება ფოფხაძე ბატონო, აქ რა საბაზრი ადგილიაო დედა ჩემი, აქ როგორ გამოვაო და როგორ ივაჭრებს, მაგრამ დაპირება, დაპირება დაჭი და ჩვენი სამსაცადავად ვარ. მარტო ხელა ბაზარში რო ქვენი კლები თანაბარ პირობებში ყველა მოვაჭრე, ვინც ამ საქმეებით ხარ დაკავებული, ქვენ თანაბარ პირობებში ფიქრობთ რომ ეს ადგილი მისაღები იქნება თქვენ? ძალიან კარგი ადგილია, აი ნამდვილად ტერიტორიულად ყველანაირად, აი ყველანაირად ნორმალურია და ძალიან ძრავს. ესე რომ ქალაქის ცენტრში ის ადგილი სადაც ბაზარი იყო, ხა ყველა მჭიდრო დაკავებულია სხვა რაღაცა იქ, მაგრამ შეიძლება რაღაცის გამონახვა. მილევანის იმჯერავს და მეიმედება ყველანაირად. ატმოსფერო ოჯახის შუშა ძალიან კარგი ბიჭია. ბევრი დაპირებიდან არც ერთი არასრულება ის. თავისთავად არ მჯერა. კოხთა თავიან ცავაძლებში და აჯდებიან და ჩვენსაც ყალი ხალხი როგორც ყოველთვის დაჩაგრული დაჩაგრულა. ძალიან კარგი იქნება თუ კი გაკეთდება ეს ყველაფერი და მჯერა რო გაკეთდება. მე ამას პირობას ვდებ რომ არანაირად არ გაყრით. თუ რაღაცა იქნება შეცვლილი, ეს იქნება შეცვლილი თქვენი აზრით გათვალისწინებით, რა თქმა უნდა. მისაღები თუ არის თქვენთვის მაგალითად, რომ აგრარულ ბაზარში გადახვიდეთ ყველა და იქ ბაზარი არ არის. ოპერი გამგებელი კაბინეტებია და არქებულო და არ არის აკაო. იცით როგორი ამბავია? ეგ იყო მენეჯმენტის პრობლემა და ჩვენს ქართულ ოცნების წარმომადგენლები აღიარებთ, რომ იყო მენეჯმენტის პრობლემა წინა თვითმმართველობის პერიოდში. ჩვენ ამბობთ ხმამაღლა, რომ აი რას ბატონ ლევანიმ თქვა, რომ თავი არის შექმნათ კომფორტი როგორც თქვენთვის გარემოვაჭრებისთვის, ასევე შექმნათ კომფორტი მყიდველებისთვის. რა გარანტი ექნება ამ ამომრჩევლებს, ამ გარემოვაჭრებს, რომ კიდევ არ შეიქმნება კომუნიკაციის პრობლემა? აი მაგის გარანტია სიტყვი, სიტყვი რა შემიძლია თქვა და ზურასთან მე მქონია საქმიანი ურთიერთობა. ზურასთან მქონია საქმიანი ურთიერთობა და კომუნიკაციის პრობლემა არასდროს არ შექმნია ჩვენ. შეიძლება ბატონი სხვებთანაც. არა, არა, სხვებთანაც ესე იყო. ჩვენ შეგვიძლია თქვენი კადრები წეცებულებად მოვიყვანოთ იმ შემთხვევაში, თუ კომუნიკაციის პრობლემა დაირღვევა. ჩვენს საარჩევნო პროგრამაში როგორ გაქვთ დაწერილი, ანუ ეს პრობლემა იცით გუნებრივი, ადგილობრივი ხართ და მით უმეტეს როცა ცნობილია. კი ბატონო. ანუ თქვენი არჩევნო შემთხვევაში ეს ადამიანები, ვისაც ახლა ქუჩაში ხედავთ, გარეთ ასე ღია ცის ქვეშ გაყიდია ამ პროდუქტს თუ აღარ? ყველგან ერთ და იგივე ნაირად რომ მივდგე საკითხს, ეს გამორიცხულია. ბორჯომში იქნება კონკრეტულად ასე. მე ამ ხალხისგან მინდა დავინახო მათი ხედვა, საუკეთესო გამოსავალი რა იქნება და რა თქმა უნდა აი მათი დანახული აზრით, მათი შეხედულების მიხედვით უკვე მოგვარდეს ეს საკითხი. ჩემ ხედვა მანამდე კიდევ ვიძახის შესაძლოა. ხო, არის ხარ რაღაცა პარტი მოინახოს და ყველა აბსოლუტურად ყველა ქალაქის ცენტრში, ან ძალიან ახლოს ქალაქის ცენტრთან და აბსოლუტურად ყველა ვინც არის გარემოვაჭრე იყოს თანაბარ პირობებში ჩაყენებული.